მთიაწოდენ ნიკაწოლუკი და დილამშვიდობის ანიკა. შენ ტრადიციულად ჩვენთან საუბრობ მთიაძეს სიახლეებზე, დღეს სამწუხარო მოვლენაზე უნდა ვისაუბროთ. 2 დღის წინ 82 წლის ასაკში გარდაიცვალა შესანიშნავი ქართული რეჟისორი, პედაგოგი, ძალიან საყვარელი ადამიანი ყველასთვის, ბატონი გიზო ჟორდანია და ძალიან დიდი დანაკლისია ქართული თეატრისთვის, ზოგადად ამ სახელოვნებო სფეროსთვის და შენ როგორ თეატროდნემაც მინდა შეაფასო, ასე პერიოდი ცნობდი მას ძალიან თბილი ურთიერთობა ჰქონდა და გაგხსენოთ ბატონი გიზო ჟორდანია. ერთ-ერთი უკანასკნელი მოხიკანი თაობის. თაობის ნამდვილად მოგესალმებით ჯიფოს ტელემაყურებლებო, მოგესალმებით თქვენს და დიდი მადლობა რომ ესე აქტიურად უთმობთ ხოლმე თეატრალურ მოვლენებს დროს და მით უმეტეს იმ თემას, ასაც გვე ბატონი გიზო ჟორდანიას სახელი. გიზო ჟორდანია არ არის დანაკლისი მარტო ერთი რეჟისორისა ქართული თეატრისთვის. ის იყო ნამდვილად შეიძლება ამის ადამიანი თეატრი, რომელიც აბსოლუტურად ყველა მიმართულებით იყო ძალიან გამორჩეული. მისი პედაგოგიური მოღვაწეობა ჩვენ ქართულ თეატრალურ სკოლას, რასაც უწოდებთ, სულ რამდენიმე მიმართულება იყო, თქვათ, ნუ ალბათონ ლილიო სელიანის, მიხეილ თუმანიშვილის, შალვა გაწერა, რამდენიმე და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული იყო გიზო ჟორდანიას. დღეს არ არის თეატრი საქართველოში, სადაც თუნდაც ერთი მსახიობი არ იყოს მის მიერ აღწდილი და უმეტეს თეატრებში ძირითადი ძალა სწორედ გიზო ჟორდანიას სტუდენტები ძალას წარმოადგენენ ისინი. არ ვიცი, გიზო ჟორდანია თავისი არტისტულობით თავისი აი დღესასწაულებს ქმნიდა, მისი სპექტაკლი იყო რაღაცა ფეიერვერკი, ისეთი როგორიც იყო თვითონ, საოცრად არტისტული, საოცრად გამორჩეული, აი რაღაც აჩქარებული ტემპო რიტმი ჰქონდა და აი ამ რიტმით ყოველთვის იყო საინტერესო და მიმზიდველი. მიუხედავად იმისა, რომ იშვიათია, რომ ასაკში დგავდე რეჟისორი და ის იყო საინტერესო და თანამედროვე, აი ეს შეეძლო გიზო ჟორდანიას ბოლო პერიოდამდე როგორი პროდუქტიული აბესალონთა ეთერი ასე მართლობს ნოგამოხოს უბადობა მის ოპერა აბსოლუტურად ნამდვილად ეს სხვა ჟანრი არ არის მარტივი ახალი რეჟისორი ხარ და ოპერნიკები ამბობენ მაგალითად მე ალეკო ხომერიკს და არაერთს თქვამს ჩვენთვის რომ ყველაზე კარგად საქართველოსიო ოპერის დადგმა შეიძლება გიზო ჟორდანიასო ეს მათე აზრი. ორ ოპერდან იქნება გამოსვენება. ოპერდან იქნება ხვალ 3 საათზე და ბატონი გიზო ჟორდანი იყო პირველი რომელმაც აბესალომდა ეთერი დადგა გერმანიაში, ანუ საქართველოს საზღვრებს გარეთ. ბატონი გიზო ჟორდანია ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის რეგიონულ თეატრებში. აი ბოლო სპექტაკლიც მისი იყო ოზურგეთის თეატრში, ბოშები ნოდარ დუმბაძის ნაწარმოების მიხედვით და იგი არასოდეს არ გაურბოდა. თუნდაც 82 წლის ასაკში რო ჩასულიყო რეგიონში. თან ახალგაზრდული იყო ყოველთვის. ახალგაზრდული იყო საოცარი, აი ესეთი კოლორიტული ფიგურა ქართულ თეატრში მისი დამოკიდებულება თუნდაც თეატრალურ ინსტიტუტში რომ შემოვიდო და იქ საპროფესოროში თუ იქ დეკანატში თუ იქ აი რაღაცა წარფს აწევდა იქ ბატონებს რაღაცა ძალიან უყვარდა სტუდენტებს. მე იმ დროს სწავლობდი თეატრალურ შეცა ბატონი გიზა იყო რექტორი, შემდგომ ბატონი გი გამოვიდა და ძალიან უყვარდა. არა მარტო მის მოსწავლეებს, საერთოდ სტუდენტებს ძალიან უყვარდა რაღაც იუმორით, სულ მოწესრიგებული რაღაც აი ბიჭურად ჩაცმული იყო ხოლმე და ფოტოშორის გენიალური თვისება ჰქონდა. აი რაღაცა არ მახსოვს რომ პრემიერა ყოფილიყო, სპექტაკლი ყოფილიყო, სახე ყოველ აქებდა, ყოველას ცავდა და ერთხელ მახსოვს ყვებოდა რომ სადღაც ვიყავითო პრემიერაზეო ბატონ შალვას პანაშვიდებს ყვებოდა და პრემიერებზე ვიყავითო გამოვიდა ერთხელ და თქვა რომ არ მომეწონა და მეუთხე რომ გააკეთე უკეთესი და მე მომწღეო და რატომ მომწღეო შენ გააკეთე უკეთესი ანუ მას უყვარდა ყველას ქება ძალიან ხო და ამიტომ ყველას უყვარდა ძალიან ყველა ბატონ გიდას ეხსენებდა სიყვარულს და მეგობრულობას და ამიტომაც უყვარდათ ასე და მე ერთხელ მახსოვს ესეთ შემთხვევა თეატრალურ უნივერსიტეტში რაღაც თეატრალური პრობლემა იხილებოდა და ქალბატონ ზინა კვერენჩხელაძეს და ბატონ გიზოს უნდათ ერთმანეთში ლაპარაკი და სხვა საერთოდ რო გაიგო და დაიწყეს სომხურად ლაპარაკი ორი კარგად იცოდა ბატონი გიზო იყო ალაბარში გასწრებ ჩელოზე და ერთხელო მიდიოდი ქუჩაში და ჩელო შეძელო ვიღაცამ და მიძახა და გავკა ისეთი იყო ისეთი არ დაიხედა უკან არაფერს ის გაგებაც იცოდა ის გაგებაც იცოდა ყველაფერში და ბოლომდე ისეთი იყო არ ვიცი ახლა რა პოლიტიკური თეატრი ზოგადად ქართულ თეატრში ერთ-ერთი პირველი იყო გიზო ჟორდანია რომელმაც დაიწყო მას მესამე მოქმედება როდესაც დეზერტირკა გააკეთა ძალიან საინტერესო სპექტაკლი იქ ქონდა მესამე მოქმედება ძალიან ისეთი პოლიტიკური მეტაფორული აქცენტები ქონდა გაკეთებული საერთოდ მოუხსნეს ის მესამე მოქმედება ძალიან ისეთი გაბედული იყო პირდაპირი ადამიანი იყო როგორც შემოქმედებაში ასევე ცხოვრებაში
და მისი მოღვაწეობა, არ ვიცი, რუსთაველის თეატრით დაწყებული და რა არის ეს გამორჩეული ჯგუფს რო აიყვანდა. მე ის ჯგუფი ცალკე თეატრალური ჯგუფად გადაიქცეოდა ხოლმე. აი შეხა არც მახსენდება მე სხვა შემთხვევები ამდენი რამდენიც ჰქონდა გიზო ჟორდანიას დაწყებული მცირე თეატრის სცენა ის ფაქტორებიდან ანუ კახოსკიღაძე ძალიან ცნობილი ჯგუფი და მე უკვე მანამდე მამუკა კიკალიშვილის ჯგუფი რომელიც ასევე მთელი თეატრი ჯგუფი მიიყვანეს მარჯანიშვილის თეატრში იგივე დათათავაძის რომელიც სამეფო უბნის თეატრი რომელიც უკვე სამეფო უბნის თეატრი სულეთ ახალი ჯგუფი ყალიბდება დასათმე ერთად აი ეს ჯგუფი გძელდება ამდენი რაც გიზოს ბატონ გიზოს შემთხვევაში იყო რომ აი სულ ყველა მე ერთიანად მიდიოდნენ და იყვნენ რა თანა მოაზრეთა გუნდი იქნებოდა რაც თეატრალური ხელოვნებისაც აუცილებელია ხო აი ეს შეეძლო გიზო ჟორდანესო ჯგუფში ის გარდა იმისა რომ პროფესიას ასწავლიდა სტუდენტებს ასევე ასწავლიდა ადამიანურ ურთიერთობებს და ყველას თვითონვე აერიჭებდა გარკვეულ შენ ახლა ნიკა ლონდონში მისი ჯგუფის სტუდენტები გასტროლებს და ნახოს ექნებოდა შეხება მის სტუდენტებთან ახლა თურქეთშიაც ლონდონშიაც ამჟამად მე ესეთი თეატრალური პროცესები თეატრალური ნატურის ადამიანები ცოტა უფრო სხვა აქცენტებს აკეთებენ ხოლმე თეატრალურს უნდა ვარქმევთ ამას ნურს გარკს და ნურს სუს და გიზო ბატონ გიზოს ბავშვები ეს არასოდეს არ შემიმჩნევა იმიტომ რომ მისი შესაძლებლობიდან გამომდინარე ძალიან უმტკივნეულად და ძალიან პროფესიულად გიზო ჟორდანია თავიდანვე უჩენდა ამ ადამიანებს ადგილს და ამიტომ უკვე მე უმტკივნეულო იყო ამათი ყველასი ერთად იმიტომ რომ ისინი ყველანი საჭირო იყვნენ იმ ადგილს ვისაც რა შესაძლებლობები და პოტენციალი ჰქონდა. არ ვიცი, არ უყარდა მაგალითად მსახიობი, რომელიც რაღაცა მთელი პერიოდი რა გარკვეულ ამპლუის როლებს თამაშობდა, იმ ამპლუის გაგრძელება. ყოველთვის ცდილობდა რომ შეეცვალა და სხვა ამპლუით ჩაენაცვლებინა. აქედან გამომდინარე გიზო ჟორდანიას ღვაწლი ფასდაუდებელი, არ ვიცი, გნებავთ მისი ბათუმში მოღვაწეობა, გნებავთ მისი სოხუმში მოღვაწეობა და იმ რეგიონებში სადაც ის ჩადიოდა და სრულიად ახალ თეატრალურ პროცესებს იწყებდა და აყავდა სხვა სიმაღლეზე, უფრო მაღალ სიმაღლეზე ვიდრე მანამდე ის თეატრი. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა, ჩვენ შევეცადეთ ცირეთ მოკლედ გაგვასწენებინა შესანიშნავი პედაგოგი რეჟისორი ბატონ ნიკიტა ჟორდანია და შევახსენოთ მაყურებელს სხვა სამსაათზე შედგება მისი გამოსვენება ოპერის თეატრიდან და თავისთავად დილიდან იქნება საზოგადო ბანაშვილი ნიკა წოლუგიძე ესცენებდა.